დიახთა, შეჩერებული არის ახლა და ბოლომდე უნდა გაკეთებულიყო, ხო თქვენი? არანძო, მიქიდანაც მოუყვებია და აქიდანაც, მაგრამ ახლა ის არა ჯერ დალაგებული და ის მერე იქნება ალბათ. მეც კლიენტ უნდა დავთავდეს. კალია მოსული გორდეს უნდა იყო. აქეთე რა, მოედანი გასუფთავეს ეგეთ. ან ტერიტორია სასახლეა თუ? საერთოდ ფასადური ცვლილებები ქვეყანაში შეწყდა. საფუძვლიან ცვლილებებს ახორციელებს ქართული ოცნება. აღმაშენებელს მათ შორის მე კპირდებით რომ გავაკეთეთ საფუძვლიანს. ისე არა უგულავ რომ გააკეთე. მაგის გაკეთებული რა ვთქვი მე? ანუ თქვენ ინფორმირებული იყავით ამის შესახებ რომ შეწყდა. ღვთის დიდი წყალობით ისეთი მდავრობა მოგვივიდა, რომელმაც იცის საქართველოში რა შენდეს და როდის აშენდეს. ის ფასადურად გაკეთებული რაც იყო, ის ყველაფერი გამოიწვევა და დაიწყება ხელახალი შერემონტება, ამშენებლობა. ყველაფერი უკეთესის მომავლის მოლოდინში ვართ და ეჭვიც არ გვეპარება, რომ ესე იქნება. დღეიდან იწყება ამშენებლობა. ჩვენი კარგი მომავალი ცხოვრება დიდი იმედები თავართ და ძალიან გვხარია ეს. ხალხი აღწოლებას ვერ მალავს, გახარებულია მთელი საქართველო. ზეიმობს ამ დიდ გამარჯვებას და რა ვიცი, ყველაფერს საუკეთესოს ველოდებით.